მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, ვისკის მოყვარულთა კლუბში დადგა დრო განვიხილოთ მორიგი კიდევ ერთი ჩემი აზრით საინტერესო ვისკი. ლევან ჭედია, დავით ველიჯანა. შენი აზრითაც საინტერესო იქნება? არა. ტულიბარდინი რა ხან გვია, იმიტომ? ტულიბარდინი არა. იმიტომ გამისინჯავს ტულიბარდინები და ჯერჯერობით არ შემხვედრია ისეთ ტულიბარდინი, რომ ვაუ, ეს რა მაგარი რაღაც გავსინჯე. ხო, მაგრამ იაფიანები მაქვს მე გასინჯული. ხო. ადრე რომ კარგი დრო მე რაც კარგი დრო მახსოვს ვისკიზე, იმაზე უკეთესიც იყო. საქართველოს ფასებს გულისხმობ 80 ლარი ღირდა მე მგონი. თეთრი ეტიკეტით იყო, მე მგონი ვირჯინ ოუქი იყო თუ 228, 500 და რაღაცა ეს ნომრები ქონდა რა. იყო უასაკოები იყო. უასაკოვი იყო. ერთი იყო შერის კასრი, 500-იანი იყო შერის კასრი, ბურგუნდის კასრი იყო. კი, რაღაცა ეგეთი. მე რეგენი გაწყდა და კიდე შემოიტანე ზუსტად იგივეები. ოღონ აღარ მათქმევინოთ რა ფასად მე მგონი ორჯერ მეტ ფასად, იმიტომ რომ უკვე გაძვირება მოუწია მაგის შემდეგ რა. ასაკიანი ტულიბარდინები არ მახსოვს, გონი 15 წლიანი. 15 წლიანი გასინჯულება, ესეთივე ყუთში იყო და ისიც ამ სახელწოდების იყო სხვა შორის ეს მიურეიაც. მიურეის ხაზი ხო. და არ იყო ის ცუდი, მაგრამ ანუ ზოგადად ისეთი ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით რა წარმოდგენაც გვაქვს ტულიბარდინზე მე განსაკუთრებით არის რომ არც არაფერს დაუწუნებ, მაგრამ არც არასდროს გავახსენდება, ხო? რაღაცა სიმპათიური, ნორმალური ვისკი. მოდი ამაზე 1-2 სიტყვა ვთქვათ. ჯერ მადლობას გადავუხდი ვინც ეს მომცა ბოთლში დარჩენილი რომ ჩაწერეო ჩვენი კლუბის წევრი ზურა მუმლაძე, მადლობა ზურა, დიდი მადლობა ამ შანსისთვის რომ მიმოვიხილავთ ახლა შენს ბოთლს. ეს ხაზი აქვს რაღაც მიურეის რაღაცა ისეთები. პირდაპირ წოვანება არ აწერია, ეგრე ესე 12 წელი და რაღაც, მაგრამ სამაგად აწერია ჩასხმის დისტილაციის და ბოთლში ჩასხმის თარიღები და მაგის მიხედვით გამოდის 14 წელი. 14 წლის გამოდის. ხო, ამ ხაზში ახლა მიურეი იყო მარკიზი ტულიბარდინის. მიურეი თუ მარი? არ მიურეი არ იკითხება ინგლისურად, მარი იკითხება? ხო, ეს რა მარტივი რაღაც ვკითხე და რატო არ ვიცი ახლა. აბა მიურეი საიდან რუსული თარგმანები და ხო არ ვიცი ბავშვობიდან. ის ვისკი რო თუ ის გლენ მორეი. ის მორეია და მარის ხო და აქ მიურეი არა ესე გამოდის მიურეი. იუაი რუსული იუ არ არის, მაგრამ რაღაცა ესეთი არა მიურეი. თუ არ ვწდები. ხო და ეს ვიღაც მარკიზი ყოფილა რა მაგათი ტულიბარდინის მარკიზი უილიამ სერ მიურეი, რომელმაც სხვათა შორის, რომელიც იყო მომხრე, მოკლედ სტიუარტების დინასტიის მეფე ჯეიმს მეორე რომ გააძევეს ქვეყნიდან ისტორიაში, ხო? მაშინ ხალხის ნაწილი აჯანყდა. რომ სტიუარტების დინასტია უნდა შენარჩუნდეს, უნდა დავაბრუნოთ ეს მეფეო და აჯანყებულები იყვნენ, რებელიონები. მთელი ამბავი ომები იყო იქ რა. და მე-17 საუკუნის, მე 1700-იანი წლების დასაწყისში, მე-18 საუკუნის დასაწყისში, აი ეს სერ უილიამ მიურეი აი ეს აჯანყებული ხმლით ხელში იბრძოდა არ ვიცი ვიღაცების წინააღმდეგ. მოკლედ ინფორმაცია, რომელიც არაფერში არასდროს არ გამოვადგება რა. უბრალოდ ბრძოლა დაიწყო. კეიფიათ მე რომ გაიმარჯვეს ომში და რაღაცა ამით. იაკობიტების მხარეს იბრძოდა. თუ სწორად გამოვდგავთ ჯეკობით. იაკობიტები იყვნენ ეს ტიპები, რომლებიც აჯანყებულები იყვნენ და იძახდნენ რომ სტიუარტების ხაზი უნდა გაგრძელდეს ხომ თქვენ დინასტიები აი დაირია მთელი ამბავი იყო. აღარ მომაყოლოთ ეხლა არ არის საინტერესო აბსოლუტურად. ჩვენ გვაინტერესებს რა ასხია ამ ბოთლში. ღირს თუ არა ეს ბოთლი 65 евро. შევამოწმე ფასი და 62-ად ძალიან უნდა იჩალიჩოთ რომ იშოვოთ რა. 65-ად იშოვით. აით რა. 14 წლიანი ესეთი შეფუთვით და რაღაცა. ხო, შეფუთვა, მე მგონი იცი რა. დიდი ეჭვმა ეს ბოთლი ეღირებოდა ჩვეულებრივ ყუთში რომ დებულიყო 50 евро. იმიტომ რომ 15 евро მინიმუმ ღირს ეს შეფუთვა, აი ესეთი რაღაც რო იღება. თან აქ მაგნიტზე რო არის, აი ეს ნახეთ. აი, აქ ის რო აქ რა ქვია წკაპ, აი ესეთი წკაპი, მაგნიტიანი, მე რო გამოიღებ და აი აქაც შიგნით მორთულ მოკაზმულობა აი ესენი და აი ეს ახლა არ ვიცი არ გამოჩნდება ეს არის ძალიან სქელი და რბილი ბარხატი შიგნით აი ოღონდ მარტო ბარხატი არ არის ის აქ გუბკა როგორ არის ქართულად ყველა გუბკა ხო ის იყოს ღრუბელი ღრუბელზე გადაკრული ანუ დიდი სირბილი აქ ღრმად ჩადის თითი რო აჭერე რა სულ სირბილებში მოკლედ ეს კაი ძვირია რა ეს ყუთი რა და ნუ გადაწყვეტეს რომ ესეთი წარმომავლობითი შეფუთვა ესეთი წარმოსადეგი უბრალოდ შეფუთვა გაეკეთებინათ ამ ვისკისთვის და ნახოთ როგორი გემო დააყენა მათმა მასტერ ბლენდერმა გამოუვიდა თუ არა 14 წლის ასაკის ხო დაუვი თავ კასრები არ გითხოვს კაცო თავად დამავიწყო ხო კასრებს არ ამიტყვი მოდი ის ვთქვათ რომ თვითონ ტულიბარდინი არის ფრანგულ ოჯახს ეკუთვნის ეს დისტილერია შოტლანდიაში
და ამიტომ თუ გადახედავთ core range-ს ესპანური ერთი-ორი ესპანური კასრი არის, ხო და დანარჩენი არის ყველა ფრანგული ღვინის კასრებში დაზოლებული, იმიტომ რომ პირდაპირ აქვს დომა ამ ოჯახს ფრანგულ ღვინოებთან. ბორდოები და რაღაცა. ეს არის განსაკუთრებული არც ოლოროსოა და არც ფრანგული ღვინის კასრები, არის პორტი, ხო. ოღონდ სამნაირი. პირდაპირ აზრია triple port cask finish, ანუ სამივე ცნობილი პორტვეინის კასრი გამოიყენეს, ანუ white პორტი, თეთრი პორტვეინი, რუბი პორტი, მოწითალო როგორია რუბი და tony port არის ეგეთი ასევე ცნობილი მოყავისფრო მომენტ ვარსტები, ხო. აი ეგ ამბები გამოიყენეს ყველამ ერთად. ჩავდგათ ეს აღარ მინდა რა ვიცი. ოთხი დავუტოვოთ. უკან გამოვუდოთ. ეს ლამაზი იქნება. კარგი, აბა შევხედოთ. გრადუსიც არ გვითხოვს მე მგონი. 46 გრადუსია. ხო, კასრის სიძლიერიცაც არსებობს მეორე ები ამ ხაზში რაღაცები საცხოვრად არ გამისინჯავს. არანაირი გამოცდილება კასრის სიძლიერისთან არ მაქვს ტულიბარდინთან მიმართებაში. ესე იგი 14 წელი 46 გრადუსი 3 სახეობის პორტი. ბიჭო რა კაი სუნი აქვს ნახე. ძალიან გემრიელი სუნი აქვს. ძალიან გემრიელი სუნი აქვს. რამდენი ხნის გახსნილია ხო? სუბუქი. მე მგონი დიდი ხნის, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი ზურა არ არის ვიღაცეებივით, მალე არ ცლის ბოთლებს. ვიღაცეებივით. რამდენადაც მე ვიცი, არ ვიცი, მე კომენტარებში დაგვიწერე რა ზურა რამდენი ხნის გახსნილი იყო იმ მომენტში, როცა მე მომეცი ბოთლი. მე დავუმატებ იმ დროს, რომელშიც გაატარა და გამოვიყვანთ რაღაცა ერთოს. სუნი აქვს ძალიან კარგი, ჯერს იმით დავიწყებ, რომ უნაკლო სუნი აქვს. კი, ვისუ ალბათ ინტენსივობას მივცემდი 10-დან 6 ან 7. ინტენსივობას გულისხმობ ხოლმე. მე იმას არ ვამბობ ხალისს და მოწონებას. მოწონებას შეიძლება 10-დან 8-ს მიმეცა, მაგრამ 10-დან 6 ვაძლევ ინტენსივობას, იმიტომ რომ მე ცოტა ინტენსიური ცხრები მომწონს. აი, დაახლოებით რა შევადარებ, იცი, ობანი 14 გახსოვს? ანუ ძალიან ლაითი ვისკია, ხო? სუნზეც, გემოზეც, მაგრამ ჩემთვის მაგ ლაითობის გამო ძალიან ბევრს არ მოწონს. მაგრამ ის ბუკეტი, რასაც მაძლევს, თუნდაც ლაითი იყოს, არაუშავს, ხო? წყალ-წყალა გემოშიც და იმაში რა ბუკეტსაც მაძლევს, ეგ ძალიან განუმეორებელი და ძალიან გამორჩეულია ჩემთვის რა. მომწონს ძალიან. თუმცა მინუსში უთვლი, იმას ძალიან მსუბუქი და ლაითია. აქაც ცოტა მინუსში უთვლი, რომ ძალიან მსუბუქია ცხვირი. მაგრამ აი თითქმის იდეალური ბალანსი არის იმისი, რა სუნები და გემოებიც ჩაიფიქრეს და თუ რა ეხლა რა გეტყვით რა ვება? მე ბოლომდე ვერ დაგეთანხმები მაინც რომ იდეალური ცხვირია, იმიტომ რომ ცოტა გოგირდი დაკრავდა ჩემთვის. ეხლა ნელა გავუვიდა. მე ვერ ვიგზავდი გოგირდი. აი თავიდან 2-3 დასუნვა, ოღონდ აი როგორი გოგირდი ისი ასანთის ღერს რო კოლოფში რო ჩასუნავ რა, ეს ღერის თავების სუნი. ეს არის ის ვისკი, რომელიც ამაში უკეთეს ცხვირს მოგწევს, ნახე მაგ. ჩვენ ხო ცვლით ხოლმე და კი, ნახე მან ბევრად ინტენსიურად ცხვირს გაძლევს, ხო? ხო და აქ გაშლილი დრო იყო კიდე რაღაცები შემოიპარა ეთყობა და აქ ბევრად ინტენსიურად რო გაძლევს, უფრო კონკრეტული სუნებია. რაღაცა კონკრეტულს რამეს პოულობ ახლა შენ? კი, როგორ არა, ის არის. ჯერ წვნიანი ხილის სუნები აქვს, ცოტა მსხალი და ცოტა მენთოლიც იგრძნობა. მენთოლი არის კი. მაგრამ რაღაცა ვერ ჩამოყალიბდა აქ რაღაცა ჟოლო არის, თუ მეჩვენება. ოღონდ ჩაშაქრებული ჟოლოსავით რაღაც. ეხლა რო თქვი წამოვიდა ცოტა, მაგრამ ხო, რაღაც უფრო მსხალი და ვაშლი ვერ გავდივარ რა, ვერ მივიდა. რაღაცა გაზაფხულის განწყობა აქვს რა და მსხალის და ვაშლის სუნი აქვს უფრო. მაგრამ იცი როგორია, თითქოს აი ცოტა შორს არის რა, ეს არომატი. ძალიან უნდა შეისრუტო ცხვირით, რომ წამოვიდეს რა და არ მყოფნის თითქოს. ხო, მინისტრები აქვს რაღაცა ვაშლი მსხალი, ჩემთვის ოდნავ ჟოლო და ოდნავ ну ванили არის თავისთავად ცხადია. ხავსნიჯოთ? ბიჭო, ნახე, მომჟაოსუნიც აქვს რა და კი არის სამმაგი პორტვეინის კასში დაფინიშებული, მაგრამ იმის თქმის არ იყოს შე რო თქვი, ღვინოების კასრებში, აი ბორდოს და რაღაც ეგეთი, ჩვეულებრივი არა ხერესის და არა იმის, ჩვეულებრივი უფრო სხვანაირი ღვინოების კასრებში დაფინიშებული ვისკების სუნი უფრო აქვს, ეხლა ამას ვიდრე პორტვეინის რა. სადარ აქვს პორტვეინის? ისა პორტვეინის კასრზე რა გახსენდება კინტარუბანის გარდა? გლენფიდიხი ქონდა ძალიან კარგი პორტვეინის კასრში. ძველი ედიშენი. 21 წლიანი, ოღონდ ძველი პორტი არის ხო? უი, ხო, პორტი. როგორც აი სადღაი. არა, ის რომი იყო. რომი, კარიბიან რომი იყო ის, ხო. ბოდიში რომი. ხო, და კინტარუბანის მეტი მე პორტი. რაღაცები ახლა მახსოვს რომ გასინჯული მაქვს, მაგრამ რეები არ მაქვს. კავალანი მახსოვს პორტვეინის უმძიმესი და უმსუყესი იყო. ძალიან მძიმე და მსუყე იყო მიუხედავად 40 გრადუსისა. ხო და ახლა რომ ვადარებ არა კინტარუბანს ძალიან დიდი სხვაობა არის რა. ანუ იმაში ძალიან მძაფრად ეთყობა ის პორტის სიტკბო და ეგეთი რაღაცები და აქ არ არის ახლა ეს ყველაფერი. აი შევასწავლო. არ არის ხო სიმჟავე შემოდის ღვინი, აი თეთრი ღვინის სიმჟავე შემოდის ვიდი ჩამწიფებული ხილები. ოღონდ იმ ცოცხალი ხილის ფაფა რაღაც, ხილფაფა. ბავშვებს, თვეების ბავშვებს რო ხილს
გაუხეხავენ ხოლმე, ხო იცი, ცოცხალი პირდაპირ გახეხილი ვაშლი და მსხალი რო არის ხოლმე და ფაფას მასა რო არის, ოღონდ იმჟავი და მოტყბოს უნდა. ეხლა ცოტა გატყვა, აი დიდხანს რო ეხა ჭიქაში, ან შეიძლება ცხვირი შეეჩვია იმდენი ყნოსე. მე მომწონს რა, კაისუნი აქ რა მომწონს. ეხლა 65 ევრო მე არ გადავიხდით 65 ევროს, მაგრამ ისიც სულს ვთქვათ, რომ ისიც ხო, ჯერ სულზე არ გადავიხდით, მაგრამ ისიც ვთქვათ, რომ თვეების გახსნილია დიდი ალბათობით ეს ბოთლი და შეიძლება საერთოდ შესულილია. შეიძლება. თუ კი შენ გოგირდი გენიშნა, სავარაუდოდ უკეთესობის გენ არის შეცვლილი. ანუ ახალ გახსნილზე ის გოგირდი მეტი იქნებოდა. მე ვერ ვიგრძელე ეს გოგირდი ამ შემთხვევაში. მე რო გოგირდს ვერ ვიგრძნობ. არა, კაისუნი აქ მომწონს. უი, გემო ინტენსიურია. აი, რო გადავყლაპე, კინტარუბანი წამოვიდა, ნახე? აი ის იგივე პორტის გემოები. უი, აქტიური აზისაა გემო. ცოტა ცხარეს წამოვიდა. ცხარეს ნორმაში აქვს. ოდნავ მეტი აქვს ცხარე, ოდნავ, სულ ოდნავ, მაგრამ მაინც კარგია. aftertaste აქვს ისეთი მწარე თაფლის, ველური თაფლის. კი ბატონო, ენაზე დატოვა. მოდის კარგად რა. ო, აი გემოზე გემრიელი რამეა. კი, ძალიან კარგია. ანუ გემოზე ამხელა ინტენსივობას მე ცხვირის მერე არ ველოდი. მეგონა რომ სულ იქნებოდა. ასევე როგორც ცხვირზე იყო, მაგრამ არა. და ძალიან გავს, აი გემოზე კინტარუბანი გამახსენა ახლა რა. გავს ძალიან. ის კიდევ უფრო მძიმეა. ის კიდევ უფრო მძიმეა მართალია, მაგრამ მძიმეა ის ხო. განსაკუთრებით ძველი ედინშენი ძალიან კარგია. აი პორტი ამაში გემოში ვიპოვე პორტი და ცხვირზე საერთოდ არის. კი, სიტყვები არის თავის სიცხარესთან ერთად. ოღონდ სიტყვის მოკლე ფინიში ჰქონდა, სიტყვა ძალიან მალე გადავიდა და სიცხარე დარჩა. სიცხარე დარჩა. მაგრამ მაინც მოგო ხო. კარგი ვისკია, კარგი ბალანსია რა. გზელი ფინიში არა აქვს მოკლედ. ახლა საერთოდ გახდა ყველაფერი. ხო, მორჩა, მაგრამ ნუ კარგია რა, გამოვლების დროსაც უკვე იგრძნობა ჩაყვაპის მომენტი ძალიან სასიამოვნოა. რა ვიცი, არაფერი არ დაეწუნება, კარგი ვისკია. 65 ევროს ცოტა ფასი არ არის პრინციპში რა თქვა რა და ჩემი ასეთ მიახლოებული ფასი ხარისხია რა. 50 იქნებოდა. აი შენ რას თქვი რა, შეფუთვის გარეშე იქნებოდა 50 euро, ეს არის იდეალური ფასი. კი ბატონო, ამ ხელა ყუთი ნახდადგირს 10 euро რა, მინიმუმი თუ მეტი არა. ასე რომ, ხო, ეს ვისკი თავის ფასში თუ რაღაცებს გამოვაკლებდით, იქნებოდა თითქმის იდეალური. ეხლა ცოტა წაუძვირებს, ცოტა ხო ვიცი, 65 ევროთ არის უკვე არჩევანი და ბევრი ისეთი საინტერესო ვისკი შეგიძლიათ იპოვოთ. თუმცა ეს იმედს არ გაგიცრუებთ. ჩვენთან ყოფილა შეძენილი ეს ვისკი, იმიტომ რომ ქართული წარწერები არის ზემოდან, ხო? ჩვენთან იყო ეს ერთ-ერთ ქსელში მე მგონი, ხო? არ დავასახელე. მაგრამ აღარ გვხვდება ეხლა კაი ხანია, ასე რომ ქართული წარწმინახია. ამოიყიდა ეთყობა. ალბათ ხო, ძველი ნაყიდია სავარაუდოდ. კი ბატონო. ეგ არის. ხო, არ გაგიცრუებთ იმედებს რა, სასიამოვნო ვისკია ძალიან. თუ გაინტერესებთ გასინჯვა და თავისებური ისიც აქვს რაღაცა. აი მე ამაში ცოტა უკვე დავიჭირე ის რაღაცა, რაც ტულიბარდინზე მათქმე მინებს რომ რაღაცა მახსოვს ტულიბარდინის კაი გემოები. ხო. აი მოსაკვებზე ვერ ვიტყოდი, აი 15 წლიანიც კი ვერ ვიტყოდი რა. ხო, 15 წლიანი თითქოს კარგი იყო, მაგრამ მეორე ჯერ პირველ რო არ მოგინდება რა. აი ეს მირჩევნია კიდეც 15 წლიანს მე თუ მკითხავ რა. ის 15 წლიანი უიაფიქრის 15 წლიანიცი უფრო 55 евро გის ეხ გამახსენე. იმიტომ რომ იქ კასრების ესეთი დიდი ვარიაციაც არ არის, რაღაც ძალიან სტანდარტული ბურბონი შერის კასრია, მე თუ ამაზე გადაძვირა და კასრები მათ სავარაუდოდ რა და ეს 10 ევროთი ძვირი ღირს რა. მაგრამ არინანებთ რა, არინანებთ. ნორმალური ფასია და ეხა კიტყვით თქვენც ჩემსავით 50 ემჯობინებოდაო რო ღირდესო, მაგრამ ნუ ეგრე იქ და რა უყოთ ეხა. თუ გადაიხდით არინანებთ, ნამდვილად კარგი ვისკია. მადლობა კიდევ ერთხელ ზურას. მადლობა ზურას, გამოიწერეთ არხი, გაწერინეთ Facebook ჯგუფში ვისკის მოყოლთა კლუბი. აბა